pay ak chuen tvalzin daibada kriminaluri inteligentsia. Chem batonebot. Oda es kriminaluri inteligentsia gaertianebuli aris erti pirovnebis droshis kvesh, romelsats igi dajinebit uzebs reklamas sakartveloshi da surs daartsmnos kartvelieri rom am pirovnebis karta sakartvelos khsneli ara khavs da rom kholod is aris chveni as utkat gadamrcheni da rom kholod is aris chveni დამოუკიდებლობის გარანტი და სხვა. ისინი მიზნად ისახავენ საქართველოში ისევ აღდგენას იმ წყობილებისას, რომელიც იყო, რა თქმა უნდა, არა კომუნისტური სახელით, კომუნისტური უკვე თვით მათთვისაც საგინებელი სიტყვა, არამედ სულ სხვა სახელით, დემოკრატიული წყობილების სახელით. აი ეს არის მოსკოვის ოცნება, აი ეს არის აი იმ მამათი ლიდერის, მოსკოველი ლიდერის ოცნება, რომ ქართველი ერი გადააქციოს კრიმინალების ბანდად, რომ ინტელიგენცია გადააქციოს კრიმინალების ბანდად, ჯაბა იოსელიანების და ამათ მოტრფიალეთ და ყველა გამომდინარე შედეგები მოგესწრებათ, რაც იქნება ამის შემდეგ. ჩემი ამ პოსტიდან წასვლა გამოიწვევს საქართველოს ადგილზე რამდენიმე სახელმწიფოს ჩამოყალიბებას. აბსოლუტური გადაჭარბების გარეშე გეუბნებ, ჩხილებს არ ვხსნი, ყველანი მიხვდით. ყველამ დაძაბეთ გონება და განსაკუთრებით ვთხოვთ, ბატონო ოპოზიციონერებო თქვენ, ვინაიდან ეს უახლოეს ხანში გამოიწვევს საქართველოს როგორც ასეთის, საქართველოს სახელმწიფო მთლიანობის როგორც ასეთის სრულ დეზინტეგრაციას და დარღვევას, სრულ ანარქიას საქართველოს მთელ ტერიტორიაზე, პირველ რიგში თბილისში, და მე დაგიხატავ თბილისს, თუ ეს ამბავი მოხდა აი იმ შემთხვევაში. თბილისი გადაიქცევა რამდენიმე უბნად დანაწევრებულ ქალაქად, სადაც იქნება ერთადერთი ხელისუფლება, შეიარაღებული ბანდები და მათი ხელმძღვანელები. ყოველი უბანი იქნება თვითო შეიარაღებული ბანდის ხელში და მისი ხელმძღვანელის ხელში. მათ შორის იქნება შეიარაღებული ბრძოლა ძალაუფლებისთვის და ზეგავლენისთვის. იქნება მოსახლეობის არნახული ძარცვა, არნახული დარდევა. მოიშლება ყველაფერი: ელექტროენერგია, გაზი, კომუნიკაციები, აღარ იარსებებს სამართალდამცავი ორგანოები, აღარ იარსებებს სურსათით მომაგრაგება მოსახლეობის, აღარ იარსებებს სამედიცინო მომსახურება. თბილისი შესაძლოა გადაიქცეს მკვდარ ქალაქად და საერთოდ შეწყვიტოს არსებობა. აუცილებელია დემოკრატიული პრინციპები იყოს დაცული. მე მოვინახულე პატრიარქი, მან მითხრა, რომ იგი ცდილობს მოარიგოს ოპოზიცია და მთავრობა. დიახ, მაგრამ პატრიარქს უნდა ჰქონდეს გამოკვეთილი პოზიცია. მაშინ, როცა შეიარაღებული კრიმინალისტები იბრძვიან კანონიერი მთავრობის წინააღმდეგ, არჩეული მთავრობის წინააღმდეგ, ეს არის პუჩი. ეს არ არის ოპოზიცია, ეს არის ნამდვილი პუჩი. პატრიარქი კი ამას არ ამბობს. ის ლაპარაკობს შერიგებაზე და რაღაც ბუნდოვანი 22 დეკემბრის შემდეგ ვითარება თბილისში უფრო გამწვავდა. 26-ში თენგიზ კიტოვანის გვარდიამ ციხიდან ჯაბა იოსელიანი გაათავისუფლა. ის შემდეგაც ზვიად გამსახურდიას ხელისუფლების წინააღმდეგ ბრძოლაში მხედრიონიც ჩაება. პრეზიდენტი ოჯახსა და გარემოცვასთან ერთად 6 იანვარს საქართველოდან გაემგზავრა. შეიქმნა სახელმწიფო საბჭო, რომელსაც ჯაბა იოსელიანი ხელმძღვანელობდა. მოგვიანებით თბილისში ედუარდ შევარდანძე ჩამოვიდა. მას აეროპორტში უამრავი ხალხი დახვდა. ედუარდ შევარდანძემ ქართული ინტელიგენცია სიარაღის ხალხში აღებისთვის განსაკუთრებული ლობა აეროპორტშივე გადაუხადა, მაგრამ ეს სკანდალური სიტყვა სატელევიზიო არქივებიდან გაქრა. კურიერმა მისი მოპოვება 18 წლის შემდეგ მხოლოდ დღეს შეძლო. მადლობა. შევარდანძე ყოველთვის უარყოფთ ამას, ამბობთ არო, მე ზარ ვითქვამს. ჩამოსვლის პირველივე დღიდანვე შევარდანძემ სწორედ ეს სიტყვა ვითქვა. ის დღესაც გვეშინია ხოლმე სულ ყველას, ხო? რომ დიდი მადლობა ინტელიგენციას, რომელმაც იერახს მოკი და ხელა პირველმა დაინახა ის საშუალება, რაც ქვეყანას ელოდა. ანუ ამაზე ის საშუალება რა უნდა ყოფილიყო, რაც შემდეგ საქართველოში დატრიალდა. ზვიად განსახურდიას მთავრობის დამხობისა და თბილისის ომის შემდეგ განსახურდიას მომხრეებმა ახალი ხელისუფლების წინააღმდეგ ორთებელოს დიდი მიტინგი გამართეს. მოიწყო არაერთი აქცია, რომელთა დაშლასაც უსისხო დარჩაულია, მაგრამ სხორკლის შესახებ ინფორმაციას საკუთარ მოქალაქეებს მაშინდელი ოფიციოზი განსაკუთრებით უმალავდა.
Patrusemu, deputatebu, neba momesit, sitwa vtkhovo, Sulia Sakartvelos, Katolikos Patriarchs, uzumidesa da unetares, Ilia Meores. Patrivcemulo, deputatebo. Me minda, kide vamas da umato, patrivcemulo, demokratebo. Radgan imedi mahtram, čeni parlamenti da čeni sahelmci po demokrati izgzitivlis. U biru eres ovlisa, me minda, mogesa umot Sakartvelos, უძველესი სამოციქულო ეკლესიის სახელით. Მე მინდა მოგილოცოთ აი ეს ბედნიერი დღე და გისურვოთ დიდი წარმატებები.